Crystal Bet ეროვნული ლიგის გათამაშების 34-ე ტურს წყალტუბოს 26 მაისის სახელობის სტადიონმა უმასპინძლა, სადაც ქუთაისის ტორპედო ჩემპიონატის უშუალო კონკურენტს გორის დილას შეხვდა. Პირველი ტაიმი ტორპედოელთა უპირატესობით წარიმართა და შესაბამისად მათივე გამარჯვებით 1-0 დასრულდა. Გოლი თორნიკე კაპანაძემ გაიტანა. მეორე ნახევარში სათამაშო და ტერიტორიულ უპირატესობას სტუმრები ფლობდნენ და მატჩის მიწურულს ალექსანტესმა ანგარიში გაათანაბრა. Საბოლოოდ შეხვედრა ფრედ 1-1 დასრულდა. მეტოქეებმა კი თითო ფულა ჩაიწერეს აქტივში. ტორპედო გათამაშების ცხრილში კვლავ მე7 ადგილზეა და გადათამაშებაში მოსაყვედურ გუნდებთან ახლოს იმყოფება. მომდევნო ტურში ტორპედო 24 ნოემბერს თბილისში გათამაშების აუტსაიდერს ვით ჯორჯიას ესტუმრება. მთავარი არ წავაგეთ, ძალიან ბევრი თამაში ჰქონდა წაგებული და ფსიქოლოგიურად ძნელი იყო. თამაში გამოსვლა და თამაში, მაგრამ ბიჭებს მადლობა მინდა გადავუხადო, ბოლომდე იბრძოლეს, რა სიტუაციაშიც გუნდი არის, იმის მიუხედავად გამოვიდნენ და 100% დაიხარჯნენ და კიდევ ერთხელ მადლობა სულთი ასევე ჩვენ გულშემატკივრებსაც, ბავშვებსაც, რომელიც მოვიდნენ საკუთრა შემატკივრებს და ჩვენ მემზადებით შემდეგ ორი თამაშიც, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორც იტყვიან, ფინალის თოლფასი იქნება, ჩვენ არ უნდა ვიყოთ სხვა გუნდებს დამოკიდებული, ჩვენი უნდა მოვიგოთ და გავინახოთ უმაღლეს ლიგაში დარჩენა. წინა თამაში მეტყობა უარყოფითად იმოქმედა. თვით დაჯერებულება ძალიან დიდი იყო ისეთი, რომ თამაშის მოგებით იყვნენ ძალიან უკვე თამაშამდე. ფიქრობ, რომ ფეხბურთელებს მეტყობა და თუ თამაშამდე ქონათ მოგებული უკვე და ამიტომ ამან ძალიან უარყოფითად იმოქმედა და ფიქრობ, რომ არ იყო ძალიან ისეთი შეფასება. შეუფასებლობა იყო უფრო სწორად 29 გუნდის. პირველი ტაიმი, მეორე ტაიმში უკვე მიხვდნენ, რომ არც ისე იყო საქმე და მეორე უკვე ამ კორექტირებით და უფრო შეტევითი ხაზის გაძლიერებით მოხდა ის, რომ გავქვითეთ ერთი ბურთი, თუმცა ორივე გუნდი ერთ და იგივე სიტუაციაში ვიყავით, ორივეს გჭირდებოდა მოგება, მაგრამ უქულები გავიყავით და ალბათ ლოგიკურად დამთავრდა შედეგი.